Atunci, ministrul Galot Burtogundi, ahali sezonul istoric mizade bazgana gnicot, șau susperele masatul tenul procesi, rva septembrie bazgana ahles. Android istoric gundi, hangutele de damgle, sezonul istoric cu estrul și amat gnicot, bicvardi șot. Galot Burtele vitre și orger, industriul retrogor, fizicul, astfel tehnicul de tacticul mom zade bazgadia, cu visum tower în turtuneli, buba berișul, lichim o să mzade beli periodic, ma copilia. Eul ce în abidii este corom, acel tot a adredat cu foarte și, bicum metod fizic, spuneli ce am avut oanet, felicida, ერთი თვე გამზადებდა ცდილობდით რომ მაქსიმალურად ამ ერთეში ფიზიკურად ბიჭები ყველა მომაგრებული ყოფილიყვნენ და ფორმაში შესულიყვნენ ეხლა ერთი კვირა რა ტაქტიკური პარალელურად ტაქტიკური რაღაცები ჩავსვით შესაბამისად ცოტა კონტაქტს ვარიდებს თავს იმიტომ რომ ვიღაცა რომ ტრავა არ მიიღოს რა შეიძლება მალე რომ ფორმაში შევიდეს და ჩემპიონატზე თუნდაც ამ დუდუსთან უკეთესად რომ შევხვდეს Spinezasa și darabit, oricele situații adreda uitret, atunci როგორც ყველა გუნდი, ყველა uitret fizicul imunzadevit, radgan este stambice oricle sezonii cumva. Fizicul imunzadevit este transformat, din fel dacă sunt foarte tesogan, o criză este organism și eu uitez normal în condiție și loc, da uitez contact de. Atunci unde arăt detalii de aris, tacticuri, gundi, combinație, და სხვა პატარ-პატარა დეტალებიც არის ამ სანდე პროცესი. ხშირად ვარჩევთ დღეში ორჯერ ვარჩევთ თითქმის კვირაში ალბათ 7 ვარჩევი გამომდის ხოლმე. ინტენსიურად დავიწყეთ, ეხლა გადავედით უკვე რაც შეიძლება მეტი კალათბურთი რადგან მემზადები დუდუ დადიანის თასისთვის. ახალ სეზონს ბათუმელები განახლებული შემადგენლობით შეხვდებიან სატრანსფერო პერიოდში კლუბი რამდენიმე ახალი კალათბურთელით გაძლიერდა გუნდს. სანდრო სანაძე, ლაშა მიქელაძე, ამერიკელი ლეგიონერი დერიკ ნიუტონი და წარმოშობილი კონგოელი სტივი კუმინგა შეუერთდნენ. ასევე ძირითად გუნდში დააწინაურეს და ვარჩიშობს ლუკა მახარაძეც. ბათუმელთა რიგები კი გასული წლის ერთ-ერთმა წამყვანმა კალათბურთელმა ბექა ბექაურმა და ასევე რევას ჩაჩანიძემ დატოვეს. Საფრანგეთის საქართველოში გადაწყვეტილი კარიერის გაგრძელება, როგორც თბილისის გუნდებიდან, ასევე რეგიონის გუნდებიდან იყო დაინტერესება. მაგრამ პირველ რიგში გადაწყვეტილი ბათუმში წამოსვლა, რადგან ვიცნობდი, რომ ძალიან ჯანსაღი გარემოა, საკმაოდ პროფესიონალური გუნდია და რაც თავარია, მიზანი ყოველთვის არის გამარჯვება და უმაღლესი მიზნისთვის იბრძვის გუნდი. შესაბამისად, ეს ჩვენი მთავარი მოტივაციაც არის, რომ გუნდმა წელს საჩემპიონო ტიტული დადოს და პირველი ალბათ მიზეზი ის გამოც მიახსამოვიდეს ზუსტად ეს იყო. რაც შეეხება ადაპტაციას, თითქმის გუნდის უმეტესობას ვიცნობდი ახამდე და კარგი უსწრებს ხონდა ბიჭებთან და ამან უფრო გამოიადვილა ის რომ ადაპტაცია კარგად გამეულო და მარტივად გამეულო ზამთრიდან როგორც ოჯახში მიიღეს შეგონება დიდი ხანია უკვე ამ გუნდის წევრი ვარ და რა თქმა უნდა ჩემთვის პოზიტიური იყო ეს ყველაფერი. მანამდე კაქტუსში ვიყავი, თუმცა გადავწყვეტე აქეთ წამოსულიყავი, რადგან მეტი შანსია, რომ მოვიგოთ ჩემპიონატი. ბიჭები ძალიან კარგები არიან, ძალიან კარგად მიმირეს და დიდი იმედები მაქვს. ბათუმის საკალათბურთო გუნდი სეზონს დუდუ დადიანის თასით 13 ოქტომბერს დაიწყებს, სადაც სუპერლიგის ყველა გუნდი მიიღებს მონაწილეობას. ამის შემდეგ კი ბათუმის სუპერთასზე ქუთაისის საკალათბურთო გუნდი დაუპირისპირდება. გასულწელს ეს გუნდები რამდენჯერმე შეხვდნენ ერთმანეთს საქართველოს თასის ფინალში, ბათუმმა 73-79 დაამარცხა მეტოქე და 19 წლიანი პაუზის შემდეგ ტიტული დაიბრუნა. ეროვნული ჩემპიონატის პლეი-ოფის ნახევარფინალურ მატჩში კი ბუბა ბერიშვილის გუნდს უკვე ქუთათურებმა ძლიერ დაძაბულ სერიაში 3-2 და საბოლოოდ გასულ სეზონში ქვეყნის ჩემპიონის ტიტულიც დაისაკუთრეს. ბათუმის საკალათბურთო გუნდის კაპიტნის ლევან ელიაძის თქმით, წელს ბათუმი ყველა ტურნირზე მაქსიმალურად დაიხარჯება და მხოლოდ უმაღლესი მიზნებისთვის იბრძოლებს. ლევანდას სეზონს რაც შეეხება
იგივე გუნდი დარჩა თითქმის რამოდენიმე ჩვენი მოთამაშე წავიდა გუნდიდან, მოვიდა ახალი მოთამაშეები. შემართება იგივეა, არის მეტი და მეტია, თქო და ვიც ჩემპიონობისთვის და შანსი საქართველოს თასი მოვიგე, წელს ვიდა რომ მეტი და მეტი ტიტული მოვიგო და საქართველოს თასი შევინარჩუნო და იყოს ბათუმი, ქალაქ ბათუმში. რაც ეხება ქუთაისის გუნდს, ძლიერი გუნდია, ყოველ წელს ძლიერდება და ძლიერდება სულ ჩემპიონობისთვის ის გუნდი და რა თქმა უნდა სულ კარგი შემადგენლობა ყავს. რაც ეხება რევანშს, ჩვენ წავაგეთ ეს დასანანი მარცხები, ჩვენთვის ეს არის როგორც ჭრილობა და მგონია რომ აი სუპერთასზე ჩვენის რაც მარცხები განვითარდეთ, ეგ მაგითი ავანაზღაუროთ მაინც. როცა შევიკარით გუნდი თავიდანვე ჩვენი მიზნები იყო უმაღლესი, როგორც ჩვენ ასევე არის წელსაც, ფაქტიურად იგივე გუნდი ვართ. ხას რაც ეხება შევესწროთ თავი ტიტული დავისვათ. სუპერლიგაში პირველ რიგში უნდა ავიღოთ ხუთი მაღალი ადგილი, რათა სახელმწიფოება ქონდეს მოედნის და შემდეგ უკვე პლეი-ოფში ყველაფერი გამოშვება, ვინ როგორ არის მზად და როგორ ფორმაში იქნება. ნიუდადიანის ტურნირი ძალიან უცნაურია, როგორც თავაჯერებით ისევე ფსიქოლოგიური მხრივაც და შევეცდებით რომ ეს ტურნირი მოვიგოთ და მზად ვიყოთ სუპერთასზე, რომელიც გროვდება ქუთაისთან და ერთგვარი რევანშ სახით მოუგებს და იმედიათ რა ჩამოვიდან ბათუმში. რაც ეხება სუპერლიგის 31-12 სეზონს, იგი დუდუ დადიანის მემორიალური ტურნირის დასრულების შემდგომ 23 ოქტომბერს დაიწყება ბათუმის საკალათბურთო გუნდი კი სუპერთასის მატჩის გამო პირველ ტურს გამოტოვებს და ეროვნულ ჩემპიონატში პირველ შეხვედრას მეორე ტურში გამართავს. ვინ იქნება ბათუმელთა მეტოქე? სუპერლიგაში ეს რამდენიმე დღეში გაირკვევა. ჩვენი სტუდიაში ვართ და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები, ლასოვის ხიკიძე, საქართველოს ბათუმის მწვრთნელი და გუნდის კაპიტანი ლევან ელიაძე ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. ბუგობერის ჩვენი მოკითხვა აქედან და მის ინტერვიუ კი მოვისმინეთ, მაგრამ თქვენგან დამატებითი ამბები გვაინტერესებს. კიდევ მოდი ცოტა სტორიდან დავიწყოთ უფრო და ლასოვს მინდა შევაფასებინო, აი გასული წელი რა დააკლდა შენი აზრით, როგორც წელს. თუ კიდე გულშემატკივრის, თუ კიდე აქედან გვერდგან დანახული, შემდეგ უკვე ესა გაანალიზდა ყველაფერი, ზაფხულმა გაიარა ეხლა აქ ნარო დავუყურებ. და დაკლა გონსინოს ისო ფინალში ეთამაშა. მოგესალმებით, მე ვარ ჩვენ მაყურებელს. პირველი შეარჩანდება სეზონი. ჩვენ აღვნიშნეთ სტარტის აღსაზრდა თქვენთან ვიყავით სტუდიაში, რომ 4 წაგები დავიწყეთ და ჩვენ და დავფიქრდი ჩვენ გულშემატკივარს, რომ ჩვენ ავიღებთ ჩვენ სადავერსკოსი და გავაგრძელებთ ჩემპიონობისთვის ბრძოლას. რა შეიძლება ძალიან ცოტა დაგვაკლდა. იმიზას რასაც ფინალში გასვლა იყო და ფინალში იქ უკვე შეგვეძლო ჩვენ ჩემპიონები რომ გავხტარიყავთ. რა შეიძლება დასანანი ორი მატჩი წავაგეთ. ორი ოვერტაიმი წავაგეთ ქუთაისში. ძირითადად ეს ორი თამაში მოგებული ჰქონდა. მაგრამ ცოტა უიღბლობა, მაგრამ ეს უიღბლობა იმას არ უნდა დავაბრალოთ, ეს ყველაფერი ჩვენი ბრალი იყო, იყო შემდეგ ანალიზი ცოტა დაგვაგდა. სოსო გოგნაძე სტრავა, ჩვენი ამერიკელი გამთამაშებლი სტრავა და იყო ბიჭები რომ ის ბირთვი რომელიც 5 დღეში 4 თამაში 5 თამაში ჩავატარეთ თითქოს 6 დღის განმავლობაში ეს სტრავებმა უკან დაგწია რა და სოსო გოგნაძე იყო ერთ-ერთი ჩვენი მაღალი ცენტრი რომელიც დააგვარდა ზუსტად და კელის სტრავირებული თამაშობდა და ქუთაისში ბოლო თამაში 3 ტაიმი თითქმის ლიდერის როლში ვიყავი და ცოტა რაღაც უიღბლობას. ხო, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში გავიცეთ ჩვენ როგორც აღნიშნეთ, სტარტის შემდეგ როგორც ქონდა გუნდს თასის აღება ნახევარფინალში თამაში, მაინც წარმატებულად უნდა ჩაითვალოს ალბათ 2022-ის სეზონი, საბოლოო ჯამში როგორც დასრულდა, შენ როგორ დაფასე კლევან? ანუ ეს ნომერი ყოველს მეც რავი ანალოგიურად რეგიონერებს შევფასებდი როგორც ლაშამ რაღაცები დაგვაკლდა ალბათ ვიბლობა ცოტა ვიბლობა ცოტა გავთხრით კიდევაც აი ნახევარფინალში ქუთაისთან პირველი ისეთი მარცხი განვიცადეთ მეორე ანუ ბიჭებმა რავი ანუ არავინ არ დააკვა არანაირი ძალები ყველა შემართებით ვიყავით მაგრამ ცოტა ვიბლობა და ცოტა გამართლებაც და ნუ მოგვიბა ქუთაისმა და ამ შემთხვევაში სამსახურებლად გახდა ჩემპიონი ჩემი აზრით. გასაგებია. უკვე წევანდელი წერი ბევრი საუბრეს რეპორტაჟში მზადება ვნახეთ და დუნდასიანის თასი არის პირველი ტურნირი, როგორც თქვი მოსამზადებელი იყოს, შეიძლება სუპერლიგის თასზე, სუპერთასი ხო? სუპერთასის მე არ ვიცი ხა ისტორია უცხოდ რა თუ გვაქვს
მოგებული ბოლო პერიოდში რაც ფათომიკია ასე ასე პასპორტზე გელა კონტექსტ სუპერსტარზე არ მახსოვს ასე დიდი ხანია ქონდა მოგებული და ჩემპიონატის კაიხანიაზე რომ მე მგონი რომ სუპერსტარზე პირველად თამაშობ ძალიან დიდი ხანგამობაში და აი რა იქნება აქ პროგრამა მინიმუმი პროგრამა მინიმუმი ჩათვალეთო ერთი გამარჯვება მინდა მაგ ტიტულამდე ახლა ქუთაისი ხავს რომელიც ასევე გაძლიერდა ქუთაისი ყოს მაგრამ ჩვენ არ უნდა ვფიქროთ ჩვენ გუნდზე უნდა ვფიქროთ ჩვენი გუნდი უკვე მზადდებას უკვე წელზე მეტია ვაგრძელებს და ალბათ იმ დროისთვის ერთი მოთამაშის დამატება გვინდოდა რომელსაც პრობლემები შეექმნა მამა გარდაიცვალა და 18 შემოგვერთება როგორ იქნება სუპერთასზე მზად უნდა ჩამოსულიყო ერთი კვირით ადრე რაც ამ დროს უნდა ჩამოსულიყო მაგრამ გადაგვედო ერთი კვირით შევხედოთ ბიჭები რა ვის ემზადებიან ეს დუბლაძიანის ტურნირი ჩვენ მოსამზადებელი გვაჩვენებს გაძალები გვაქვს სუპერთასზე და როგორ ფორმაში შევხვდებით მამოსთან რაც უფრო მეტ თამაშს ვითამაშებ დუბლაძიანს უფრო რა ვის კარგი იქნება და შემდეგ ხუთი დღე გვექნება თუ ფინალში გავს ხუთი დღე გვექნება მოსამზადებელი სუპერთასზე ჩვენ ნახეთ ახალი ლეგიონერი თუმცა ნუ საქმეში ჯერ თული არ დაინახა ეს ვარჯიშებზე რამდენად ფიქრობ რომ გაძლიერდა გუნდი და გასაგებია რამდენი მოთამაშე წავიდა რამდენი ახალი მოვიდა მათ შორის საქართველოს სუპერლიგიდანაც საქმეში როგორ ჩანს ყველაფერი უშუალოდ ვარჯიშებზე აი კარგი ბიჭი არის რა ვიცი ხა ჯერ ფიზიკური ვარჯიშები ჰქონდა რომელსაც აღნიშნა ბუბამ დავიწყე ფიზიკური ვარჯიშები, ესე გადავედი ტაქტიკურზე და ფიქრობ, რომ კარგი ბიჭია და ბევრი ანუ შეუძლია ბევრი და ეგ მოთამაშე თამაშობდა შარშან სუპერლიგას, ერთ-ერთი გამორჩეული ფორვარდი იყო და დავიმატეთ ჩვენ და ასე თქვა, ანუ კარგი მოთამაშეა, მეტი სხვა არის მარშენებია, თამაშები გვაჩვენებს, თამაშები გვაჩვენებს უშუალოდ. სუპერლიგაში როგორი მოლოდინია წელს, როგორი კომპლექსაც ექნება დინამო გავარდა ხო საერთოდ დინამო ხო, გავარდა. ანუ ცოტა ისეთი მოულოდნელი ამბავია დინამოს გავარდა და აი როგორი მოულოდნელი გახდა სუპერლიგასთან მიმართებაში უშუალოდ რამდენად კონკურენტუნარიანი იქნება მთლიანად ჩემპიონატი და ეს კალენდარი არ არის. ზუსტად არ დაიწერა. რაც შეეხება სტარტს შედარებით უფრო ყველა გუნდი ზუსტად იწყებს, იმიტომ რომ ბოლომდე გუნდები ვერ დაკომპლექტება არ ხერხდება, უფრო შემდეგ იანვრის მერე იწყება გუნდების ნამდვილი გაძლიერება, რაც შეეხება ეს აღნიშნავს ყველაფერს ჩვენ თავში, რაც მოწონს ჩვენი თავარდნელ ბულგარის უფრო ძალიან მომთხოვნია, ძალიან დისციპლინებურად უძგება ყველაფერს პროფესიონალია მისი საქმის და თავის ბიჭებს თავიდანვე პირველი დღიდან სხვა შემართებით მიყვება და გვერდით უძგავს და რა ვიცი, ყველა ვინც მასთან თამაშობს, მოთამაშე ვითარდება. თუ შენ დისციპლინას თუ შენ ფორმაში ხარ და თუ შენ ეს ყველაფერი მოედანზე გადაგაქვს და ტრენი ფელით მომთხოვნადია, ესე იგი ბიჭები იმ ადეკვატურ ფორმასაც აღწევენ და რა ვიცი, ჩემი პირველი რიგი ჩემი გუნდის ფორმიდან გამომდინარე, უნდა ავიღოთ ჩვენ ას მიზანს სხვა გუნდებს. სხვა გუნდები სულ გაძლიერდება, სულ ახალცვლილებები ექნება, მთავარია შენ რა საკეთებ შენ ვარჯიშზე მოედანზე გასწრდოს, როგორი ხარჯები და როგორ სპორტულად ხოვრობ და როგორ სპორტულად უძგები ამ თემას. ახლა ცოტა არაპოპულარულ ასკვი იყო რა ვიცი, დამეთანხმებით თუ არა ამასთან დაკავშირებით, არის ქართლანდელი იგივე ქუთაისის თამაშები რა გავხსნათ. ერთი მნიშვნელოვანი ამბავი რაც ყველას შეიძლება გამორჩა თვალთახედან თქვენ შეიძლება ამაზე ისაუბრეთ, იყო ის რომ გუნდმა შეიძლება დარბაზი ძველი ბასკო სამწუხაროდ დაინგრა უკვე და რა ვიცი ზემლიანი გავივლის ხოლმე მაქუჩაზე, იმიტომ რომ ბევრი მოგონება გვაკავშირებს ყველა თქვენ განსაკუთრებით მაგ დარბაზთან და აი იმ დარბაზის აურა და ახალი დარბაზის აურა რო შევადაროთ, როგორ ფიქრობ, აი ნახევარფინალში ქუთაისთან იმ დარბაზში შეიძლება თუ არა გაგუდო ამოდი ერთ წალებში ვიტყვით მეტოქი. ეგრე რო ვთქვა, ანუ იმ დარბაზს ძალიან დიდი ისტორია ჰქონდა უკვე, აღარ არის. აი ვერ ვიტყვი რა შეიძლება სხვა ის ჩვენ მაინც მოსალაშ შემართებით ვიყავით იმ დარბაზში როგორ თამაშა, ნუ ამ დარბაზში ვითამაშეთ იგი. აი ის იყო რა ის სხვა დარბაზი იყო და ანუ ახლა ეს ამ თამაშოზე ანუ იმდენად სწავსარი იყო, მაგრამ იმ დარბაზში ვისწრებოდა უფრო სხვა აურა იყო რა და არ ვიცი ვერ ვიტყვი შეიძლება ვიქ სხვა თამაშები ყოფილიყო, მაგრამ აი ეს მოrcha ყველაფერი როგორც არის და ამ გადაგავა. ხო, მე შემიძლია მაგთანაც. კი. იმიტომ არაფერს არ ხვდა დარბაზში თესლას, რომ ის თქვენი დარბაზი. არა, მე საწინააღმდეგო დარბაზია, მაგრამ არაფერი კი. ქუთაისთან ჩვენ თამაში აწაგულიო რომ დავაბრალოთ. ქუთაისთან ჩვენ გავუგეთ გასვლა ორივე თამაში დავუგებული. კი ბატონო. ხო, ჩვენ 3:0 შეგვეძლო სერია დაგვეხარო ბათუმში.
ჩვენ ამ თამამ დარბაში ძალიან კარგი სტარტი დავიწყეთ. თითქმის ერთი თამაში დავუსმეთ ერთი ქულა ოვერტაიმთან იგით მეგასთან, დანარჩენი თამაშები ჩვენი გამარჯვებით დასრულდა. და ოლიმთან თამაში იყო, რომელიც არც ეს ქულის არ არის, თორემ ბათუმში ყველა ოფიციალური თამაში გაახლდა. ისაა რომ იქ შეჩვეულები ვიყავთ, რამოდენიმე წელი ვითამაშობდით, შეჩვეული დარბაზი, სხვა გუნდები ჩამოდიოდნენ და ჩვენ უფრო ბევრად კარგად ხდებოდით და ეს ახალი დარბაზი იყო. ამოხი ჰქონდა ჩემია ძელბა არსი არა დიდი ისტორია. ისტორია ჰქონდა და მოგეთხოვე რომ იყო ეს დაძაბული თამაშები რაც ბათუმში იმართება, არც ერთ რეგიონში პატარა, იმიტომ რომ რაც ვინც გუნდი ჩამოდის, ყველათვის რომ მოთამაშები ნიუ-ორლეანსში ჩვენთან თამაშობენ და ყველა იმას აღნიშნავს, რომ მოტივაცია მოქმედებს. ბათუმში მოვდივართ ორმაგი მოტივაციით, ვინც გუნდებით ორმაგი მოტივაციით მოდი, ჩვენაც ყველეთ ორმაგი მოტივაციით. ხო, პერსპორტის სახეობაში არა, არამედ რაღაც რაღაც ბათუმთან ხო, ალბათ განაპირობებს ის, რომ გულშემატკივრის დასწრება თითქმის ყველა თამაშზე, ხა თუ გადამწყვეტ თამაშებზე მითუმეტეს, თითქმის სწავლა იყო და ყველა მთელი ბათუმელი ვინც იყო და ის რაღაცა სპორტთან ახლოს არის, ყველა დარბაზი იყო, თუ რამე ხდება სპორტული აქტივობა, კარგია რომ გულშემატკივარი ესწრება და ეს რა თქმა უნდა ალბათელებზე პირველში მოქმედებს, ისევე როგორც შენზე როგორც მასპინძელზე, მოწინააღმდეგესაც უხარია თამაშის ხარისხი. თუთანგის იგივე ამბავსება და თამაშის ხარისხი კარგი გამოდის 20-მდე მაყურებელი და მოთამაშე თვითონ რავის შემართებით და ეს არის რავის ძალიან დიდი ზალა. ჩვენი ექვსე მოთამაშეა ჩართული და ბათუმი ჩემი აზრით ერთ-ერთი სპორტული ქალაქი კი არა, სპორტ ქალაქად ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ ბევრი სპორტი, ბევრი სპორტი ესე წარმატებული და აი ხალხი ცდილობს რომ მივიდეს და არ გააცნიოს რომელიმე თამაში და ეს კარგია და მე მოუწოდებ ყველა ან მოუწოდებ რა მინდა რომ იყოს ყველა ქალაქში ესე რომ სწავლე იყოს თელი ტრიბუნები და აი რაც უფრო მეტი ხალხია უფრო მეტი ფარისკიც არის და მეტი მოთხოვნილება და მეტი კრიტიკა და კრიტიკა სპორტისთვის ყველაზე კარგია რომ გამოსწორდეს ეს ეროვნული ნაკრები შეთანხმები თქვენი აზრით ასე მაინტერესებს რა აკლია იგივე სუპერლიგას და უფრო მეგია რომ უფრო NBA-ის უფრო დამსგავსებით გასაგებია მაგის ილუზია არც არ არის და რაც მაგრამ აი თვითონ აკლია უფრო მეტი ინტერაქცია გუნდების გულშემატკივართან იგივე ინფორმაცია ანუ ეს კალმუთის ფედერაციის ვებზე ეს ხდება ბოლო ინფორმაცია და როგორც გახდა ქუთაისის ჩემპიონი მაგის მერე ანუ კალათბურთი პოპულარიზებული ისედაც არის სპორტი რომელიც ამყარი სპორტია. აკლია კალათბურთი კონკრეტულად სუპერლიგას იგივე რაც და ელემენტარული რაღაცა რაც ფეხბურთი ხდება ხო ლიგას აქვს თავისი ვერები საზღადის პრემიები მატჩების და აუს უამრავი გულშემატკივარი ზისტავ ტელეეკრანზე. თანაცა პრემი მაგრამ ის პრესი ისედ ხარეს და ის ყველა ვერ ხარ. კალათბურთი მოთამაშეებს ვერ გარა. კალათბურთი ტრანსლაცია კიდე თალკე ხელოვნებაა. ეგ ცოტა ის არის. სხვა შეიძლება რამდენიმე წლის უკან იყო სუპერლიგას ერთ-ერთი აფხაზეთი რომელიღაც არხი აფხაზეთ აჩვენებდა სუპერლიგის საზოგადოებაში გადიოდა. საზოგადოებაში ყოველსაც ქონდა. და მე დავრა ჩარი ტელევიზია, რომელიმე ტელევიზია თუ აიღებს მაგიმას და ქვია თავზე და გააჭამ. ჩვენ ქონდა, ჩვენ ქონდა. მე მინდა მაყურებელთან დაკავს მაყურებელს უთხრა. ახალი სეზონი მე ჩა. ახალი სეზონი წინა სეზონში ქონდა, მაგრამ ერთი მთავარი პრობლემა რაც იყო მაყურებელმა რომ კარგად გაიგოს ის და რაღაც ჩვენს განუთქვით უბრალოდ თავად პრობლემა იყო დარბაზის განათება რომელიც სატელევიზიო სურათ სამწუხაროდ არ იყო კარგი საქმეები თორემ წელს თუ განათება გამოსწორდება ეგრევე დაიწყება რეპორტაჟები აქედან ისინი მოიწავა ასაკეშელავ რა მინდა გითხოთ ნავ ევრობასკეტი დამთავრდა ცოტა ბოლოსნერო წავიდეთ ნაკრებთან დაკავშირებითაც ეს ორი სიტყვა რო ვთქვა გასაგებია რომ ჩვენ რაღაც ყველას გვინდა რომ ჩვენი ნაკრები გავიდეს ყოველთვის ფინალში და ჯგუფში გადალახოს და შემდეგ და შემდეგ მაგრამ ნუ რეალობაა და ისეთი რომ დაუმარცხეთ ბოლო მატჩებში ფინალი გადასასვლელი ვერ მოვიგეთ ბულგარეთთან და მოხდა ის რაც მოხდა მაგრამ აი დღეს უკვე შეფასება ამ საკითხის თქვენი
მისმიერ დანახული საქართველოს ნაკრები იქნება საინტერესო. არის თუ არა რამე პრობლემები შემადგენლობასთან დაკავშირებით, აი რა დაგვაკლდა ყოველ შემთხვევაში და ქართულ კალბურთის მომავალზე თუ ვისაუბროთ, აი ჩვენ იმას არ ვამბობთ ახლა რომ რაღაცა ჩვენ კი არა სლოვენიას და ბელგიის გუნდს საბერძნეს და ასე შემდეგ, რომელსაც ვარსკვლავები ყავდათ, ვერ მოახერხეს გასვლა ნახევარფინალში კი და ჩვენ გვაქვს თუ არა საქმე სახარბიელოს. Ну, это будет комплекта. А ну, ты мне дал гусемаскореса, кстати, чехерос, вроде ахла да ара роби. Я зрит, ჩვენ ძალიან კარგი ნაკრები ყავს. რაღაც მომენტებში იყო ძალიან დიდი ზეწოლა, ყველა უფრო დიდ შედეგებს, შედეგებს ელოდებოდა, მაგრამ უნდა გამოვიდეთ იმ სიტყვე, უნდა შევხედოთ ყველაფერს რეალურად. აი რეალური რაღაც მომენტები ჩავარდა, ჩვენზე დიდ ნაკრებსაც ქონია და იყო ის მომენტი, თან სახლის ფაქტორი ყველა სახლში და გამოდებული თემატკივარი დაძაბული. ატმოსფერო და მოთამაშეებზე ეს ფეხის ხოხტების კალაბურში ეს ყველა თუ შეიძლება რაღაცა შეიცვალოს, მაგრამ მე იმას ვიჭერწია რომ ან ჩვენ ნაკრებს რა უფრო მეტი შედეგი შეგვეძლო დაგვედო, მაგრამ ყველაფერი ხდება. ხო, პოტენციალი იმის რომ გავარდოთ ესეთი არც იგი მინდა ვთქვა რომ თოკა ფაქტორი დიდი იყო ნაკრებში, მაგრამ მაგის შეგვეძლო დიდი საფეხურებზე ასლა, მაგრამ ხდება ყველაფერი ჩვენია, ჩვენზე დიდ ნაკრებსაც ქონია ესეთი რავი. აი, ფაქტიდან ამ გადმოსახედიდან მომავალ როგორ გესახება საქართველოს ნაკრების და იგივე ბიჭები რომლებიც არიან ანდრონიკაშვილი ასემდეკ ახალი თაობა რომელიც თაობათაც თუ არა ამ ტკივნეულად განისადა მას ნაკრებს თაობათაც ყოველს მიდის და ცოტა ეხლა თან ევროპასკეზე თორნიკე შორიკე შეიძლება ამ მიიღო გამოვაკა ლიდერი და რაღაცა ბიჭებს არ ეყა ყველამ ჩადო რა თავის ყველაფერი ენერგია მაგრამ ეს ეწოვას იყო ის იყო მნიშვნელოვანი თამაში ერთ-ერთი ვერ მოიგეს მე ალბათ თარკმენ იმდენად და აი მაგ რაღაცებმა შეუშალოთ ხელი და საუბრთა ცვლილება რომ მიდის არის რაღაც ჩავარდნები ნუ ვერ ახლასაც უყურებ ახლასაც ხედავ მოდის და ბევრი კარგი ახალგაზრდა იზრდება და რა ვიცი ელსებენ იმ ადგილებს ვინც წავიდა იყო მაგალითად პერიმეტრზე აუტელი ყოლდა ანტონ მარკოიშვილი დაანება თავი სანეკიძე ვიქტორი იყო და ჩანასწრებენ ამ ადამიანებს ახალ მომავალი თაობა იმედინობს ამისი არის მაგის პერსპექტივას და რა ვიცი აი შემდეგ ევროპასკეზე სოფლიოს თავარი სოფლიოს ჯგუფური თამაშებია და მან დიდი შანსი გვაქვს რომ გავიდე და დაუსრულოს ნაკრებს წარმატებას ბევრი ჩემპიონობები თამაშობს და გონია რომ რაღაცა ამ ევროპასკეზე ესეთი ცუდი სტარტით შეიძლება მე მგონია რომ ეგრევე უკვე დამშვიდებელი სოფლიოზე სოფლიოზე რაღაცა რამდენიმე თან ჯგუფში მოგდა ჯგუფიდან გავალ აი ეს ძალიან კარგია დამაიმედებელია რახან ახალგაზრდებს შევეხეთ ბათუმის გალობურთის სინამდვილეში ახალგაზრდა მომართებაში ისინი ახალგაზრდა მუშაობდა სურათი გინდა განახლა ის მე ძალიან მიხარია როცა ხედავ გიორგის სალაძეს ახალგაზრდა მოთამაშეებს რომელიც ამოწეულია გუნდში და ამას ექცევა ყოველდღე ყოველთვის ბათუმელ ადგილობრივ კადრებს ლუკა მახარაძეს ამოწეს მაგრამ როგორ მოხდება ეს 12 კაცი არ ვიცი მაგრამ ვარჯიშობს გუნდთან ერთად სამომავლოდ გააგრძელებს რომას და დაგვანახლოს მის პოტენციალს სამომავლოდ არიან ვით კობანანიძეა გეგას უკვეა სამი წელია ბათუმში აი ზორია ამიტომ არიან ის ბიჭები რომ ბათუმის გუნდი სამომავლოდ იმ გუნდთან ერთად არიან ერთად ცხოვრობენ ერთად მეგობრობენ და ის ბიჭები უნდა დაინახონ ის რასაც თვითონ აგი ლევანის რომობს აკეთებს და უნდა ბაზონ და უნდა წინსვლა უნდა იყოს რომ საქართველოს ჩემპიონატში რაც შეიძლება მეტი ბავშვი ჩაერთოს უმაღლეს ლიგაში და ეს ჩემპიონატი გაძლიერდეს. დიდი მადლობა, მინდა წარმატებები გიხსნათ დადიანის თასზე, პირველ რიგში შემდეგ უკვე სუპერთასზე და მეორე სუპერლიგაზე კიდევ ვისაუბრებთ. მეტი გაშუქებისგან მინდა მოუწოდო რავის ყველას კალათბურთის ფედერაციასაც მათ შორის, რომ მეტი ინფორმაცია ჩვენას და უსამართლოებს ზოგადად ძალიან ქართულ კალათბურთის შესახებ. არა მარტო მარტო ნაკრები არ არის ქართული კალათბურთი, არის ძალიან ბევრი გუნდი, ბევრი კალათბურთელი და მეტი გაშუქება კიდევ უფრო წინ დაწოს ვიშობ კალათბურთს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ ვიყავით ჩვენთან ერთად. წინ გეუბნებათ დაიჯესტი, გასული მოქმედების მნიშვნელოვანი სპორტული ამბები, მე კი ამ დაგვიშვებით და ერთმანეთს მომავალ ორშაბათს შევხვდებით ნახვამდე. ეროვნული ლიგის 29 ტურის ცენტრალურ შეხვედრაში დინამო ბათუმის სტუმრა დინამო თბილისს დაუპირისპირდა და 1-0 დამარცხდა. ერთადერთი გოლი 79 წუთზე ნიკამ მალის ჩაწოდების შემდეგ თავური დარტყმით დავით ხირპლაძემ გაიტანა.
69 წუთზეთი ეროვნული ლიგის ისტორიაში პირველად ვიდეო ასისტენტის სისტემა გამოიყენეს. რის შედეგადაც მთავარმა არბიტრმა ბარნი ოსეიმ უხეშობის გამო მოედნიდან გააძევა. ხოლო წუთებში სტუმრები ანგარიშის გათანაბრებას ცდილობდნენ, თუმცა გიორგი ჭიაბრიშვილის გუნდმა ანგარიშის შენარჩუნება მოახერხა და საბოლოოდ მნიშვნელოვანი სამი ქულა მოიპოვა. ამ გამარჯვების შემდეგ დინამო თბილისმა სატურნირო ცხრილში 63 ქულა დააგროვა და პირველ ადგილზე გადაინაცვლა, ხოლო დინამო ბათუმი 61 ქულით მეორე პოზიციაზეა. მომდევნო შეხვედრას გეგუჩაძის გუნდი 16 ოქტომბერს საკუთარ კედლებში გორის დივას წინააღმდეგ გამართავს. ბათუმის სარაგბო კლუბი რაგბი დიდი 10-ის მეხუთე ტურის შეხვედრაში სტუმრად ქუთაისის აიას დაუპირისპირდა და დამაჯერებელი ანგარიშით 29-0 დაამარცხა. ირაკლი ნინიძის გუნდმა მეტოქე საერთო ჯამში 5 უპასწრო ლელო დაუდო და შესაბამისად ბათუმელებმა ბონუს ქულაც გამოიმუშავეს. შეხვედრაში გატანილი ლელოთი თავი ნიკა ნინიძემ, ბეკაურ ჯუბაშვილმა, ზურაძნელოძემ, გიორგი ფრუიძემ და არჩილ თურმანიძემ გამოიჩინეს. ამ დროისთვის შავზღვისპირელები დიდი 10-ის სატურნირო ცხრილში მეხუთე პოზიციაზე იმყოფებიან. მომდევნო შეხვედრას ბათუმის სარაგბო კლუბი 16 ოქტომბერს საკუთარ კედლებში აკადემიის წინააღმდეგ გამართავს. ანგისტის დასრულებზე დასრულდა ქალთა და ვაჟთა შორის ტრადიციული 27-ე საერთაშორისო ტურნირი მშვილდოსნობაში. ჯეჯიბში საქართველოს ნაკრები 4 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი, საერთო ჯამში კი ტურნირზე 6 ქვეყნის 60-ზე მეტი მშვილდოსანი მონაწილეობდა. ქალთა შორის 3 ვესტინჯის მედალი ქართველმა მშვილდოსნებმა მოიპოვეს, ჩემპიონობა თამთავერიანმა დაისაკუთრა მეორე ადგილი. ლალი მწყერაშვილს ერგო, ხოლო ციკო ფუტკარაძემ მესამე ადგილს დასჯერდა. ვაჟთა შორის კი პირველი მეორე ადგილი ყაზახეთის წარმომადგენლებმა გადაინაწილეს, მესამე პოზიციაზე კი ალექსანდრე მაჭავარიანი გავიდა. Ყველა ტურნირი მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესოა სპორტსმენებისთვის, იმიტომ რომ ერთი შეჯიბრი დაახლოებით 10 ვარჯიშ ტურნირს და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი ნაკრები უკვე და ჩვენ კუთხეს წარმოადგენს ციკლ ფუტკარაძეს აქ ევროპის ოლიმპიური თამაშების ლიცენზიად. 24 წლის ზაფხულში პარიზში ტარდება ზაფხულის ოლიმპიური თამაშები. ციკლ მომავალწელს მიიღებს ევროპის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობას და ჩვენ ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს გჯერავს, რომ ციკლი იმდენად მომზადებული, იმდენად დაჯერებულია, რომ სალიცენზიო ტურნირებში იღებს მონაწილეობას და აიღებს ლიცენზიას და ეს იქნება ერთ-ერთი დიდი წარმატება. აი, წარმოვიდგინე საერთოდ რომ პირველ ადგილზე გავიდოდი და ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან დადებითად შევფასებით ჩვენს სტოლას. ეს გამარჯვება ჩვენთვის ძალიან მოულოდნელი იყო და ძალიან გამართავდა მის წარმატებას წარმატება და ვფიქრობ მომავლისკენ უკვე შეიძლება ვფიქრე ოლიმპიადის ლიცენზიაზე და ასეთ. გასულ უქმეებზე ბათუმი კონტაქტურ კარატეში საქართველოს პირველობას მასპინძლობდა შეჯიბრში, რომელშიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან 60 სპორტსმენი მონაწილეობდა. ბათუმის სპორტის დასახლის წარმომადგენლებმა 5 ოქროს, 3 ვერცხლისა და 2 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ოქროს მედლებს ლუკამ გელაძე, ლუკას თურმანიძე, დიმიტრი მსხალაძე, გარი გასლანიანი და ანარი მსხალაძე დაეუფლნენ. აქვე გეტყვით, რომ ტურნირი საკვალიფიკაციო ხასიათს ატარებდა და გამარჯვებული სპორტსმენებიდან საქართველოს ნაკრები დაკომპლექტდა, რომელიც 4-5 ნოემბერს სოფიაში ევროპის ჩემპიონატზე იასპარეზებს. ჩვენ ჰქონდა ევროპის ჩემპიონატის წინა საკვალიფიკაციო შეჯიბრი, რომელიც მოიცავს კადეტების, იუნიორების და ახალგაზრდების კატეგორიას. ჩვენ შევარჩიეთ სპორტსმენები, რომლებიც დაკნდება და მიიღებს მონაწილეობას საქართველოს სახელით ამ შეჯიბრზე. რაც შეეხება მონაწილეებს, მონაწილეები იქნა შერჩეული საუკეთესო 60 სპორტსმენი ღებულობდა მონაწილეობას. აქ არ იყო დამწყები სპორტსმენებისთვის, აქ იყო ყველა შერჩეული და წარმატებული სპორტსმენებისთვის, თუმცა უნდა გამოვლენილიყვნენ პირველი და მეორე ნომრები, რომლებიც ჩვენ ქვეყანას წარადგენენ. ყავდა ძლიერი კონკურენტები, რომელიც მე დავამართე და ძალიან ისარია, ასე რომ ვთქვა, და მე გავხდი აი საქართველოს ჩემპიონი. ასე ვთქვა, მე მივიდა ევროპაზე და იმედია გასახელებდა საქართველოს პროცესს დავიწენ მე. დამასწრებ კიდევ. სტატო გრიგალაშვილმა უზბეკეთში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატზე ოქროს მედალი მოიპოვა. ქართულმა ძიუდოისტმა 81 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალურ დაპირისპირებაში ბელგიელ მატიას კასეს იპონით მოუგო. გეტყვით, რომ გრიგალაშვილმა ფინალამდე საკმაოდ რთული გზა გაიარა, დატომ ტაშკენტში ასპარეზობა მეორე წრიდან დაიწყო, სადაც ფრანგი უმარ ჯალო იპონით დაამარცხა. შემდეგ დომინიკის რესპუბლიკის წარმომადგენელი მედისონ დელ ორბე კორტორეალს აჯობა, ხოლო მეოთხე ფინალში მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონი ტაკანორი ნაგაზე უმძიმეს 7 წუთიან ბრძოლაში შიდუებით დაამარცხა და ნახევარფინალში გავიდა, სადაც ასევე სამი გაფრთხილებით საეიდ მოლაეის ბარიერი დაძლია.
Გასულყვირა თბილისმა ქვიშის ფრენბურთში გოგონათა და ვაჟთა შორის საქართველოს ჩემპიონატის პირველ ტურნირს მინდა. შეჯიბრში 12 წყვილი მონაწილეობდა, ამათგან კი 2 წყვილი ჩვენი რეგიონის წარმომადგენლები იყვნენ. გოგონათა შორის გამარჯვებული ანკათვაურისა და ჯულიეტა სანაძის ბათუმური წყვილი გახდა, რომელმაც ფინალურ შეხვედრაში გასულ წლის ჩემპიონ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდს 2-1 იძლია. ვაჟთა შორის კი პირველი ტურის შემდეგ ასევე ბათუმური წყვილი ლიდერობს ალექსი ზაკაიძისა და დენი ხეირაბადის ტანდემმა გადამწყვეტ შეხვედრაში საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდის წარმომადგენლებს გიორგი გოგლიძესა და ნიკამ ჭედლიძეს მოუგეს. Acum e trecut romne ore turci, asparezoba cu care vagon diga agrezele, promosat summit, tramit octombers, atletist ambasadorul Maspinglers. Transportul Europei Toriata s-a dat cu clasa campionatului de sărce vieta pe cel care gai marta de stacar cu uznac rebis meto care bis vina obat gair cu abilisani olis gundi aci gupși espanetan, Scotlandia stan, Norvegia stan, dacă vei prostan erta di tamașe. Euroriata s-a dat cu clasa calificației turneri, er clis gan nulova și oriata s-a dat cu clasa martidan, oriata s-a dat cu clasa martam de ceadar de vada ist oci eronului nac rebis gair cu evoromelis. Maspinzel Germania spinalul turnir de șe uertă de ba euroriata s-a dat cu clasa arcenil samtac zurs, er taligis oriata s-a dat cu clasa samit lebis gata mașebis. A, peta, დივიზიონის პლეი-ოფის გამარჯვებულები მიიღებენ. Აქვე გეტყვით, რომ ევრო 2024-ის გახსნით მატჩი 14 ივნისს მიუნხენში ალიანს არენა უმასპინძლებს, ხოლო ფინალი 14 ივლისს ბერლინში ოლიმპიის სტადიონზე ჩატარდება. Საქართველოს ფუტბოლის ეროვნული ნაკრები მსოფლიოს 2024 წლის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის მეინ რაუნდის პირველ მატჩში ბელგიას დაუპირისპირდა და დაძაბულ შეხვედრაში 4-2 დაამარცხა. Ჩვენ და ნაკრებმა ანგარიშში ბინიოს გოლით პირველი ნახევრის ბოლოს გახსნა. ბელგიელებმა წონასწორობა მეორე ტაიმის სტარტშივე აღადგინეს, თუმცა მალევე ფერნანდო დრასლერმა და რონინიომ საქართველოს უპირატესობა ისევ ორ ბურთამდე გაზარდეს. სუფიან ელფაიკიმ კი 26-ე წუთის ხობა კიდევ ერთხელ შეამცირა და თამაში ძალიან დაიძაბა. ბელგიელებმა მატჩის გადასარჩენად მეკარე მეხუთე მოთამაშით შეცვალეს, ამით თალესმა ისარგებლა, მეტოქის შეტევა ჩაშალა, საკუთარი საჯარიმოდან ბელგიელებს მეოთხე გაუტანა და საქართველოს ნაკრებს პირველი სამი ქულა მოუტანა. ავთანდილ ასათიანის გუნდი მომდევნო მატჩში 12 ოქტომბერს რად ავსტრიის წინააღმდეგ. ტური მატჩი რო იქნებოდა ჩვენ ეს წინასწარვისებით, როდესაც ამუშავებდი ბელგიის ნაკრებს, აშკარად ჩანდა რომ ძალიან ძლიერი გუნდი იყო. ასე რომ ჩვენც ძალიან სერიოზულად განვეცხეთ ეს მაგას პირველი თამაში, ყოველთვის უფრო მეტი მოტივაცია იმის რომ სამი ქულა აიღო. ასე რომ ძალიანობაში პირველი თამაში გამოვიდა, რაც შეიძლება კუპატაზე სარყოფნას, რა თქმა უნდა ძალიან გვაყიდა, მაგრამ აუცილებლად კომპლიმენტი უნდა უთხრათ ბუკიას, იმიტომ რომ ჩანჩიმებულად გაათვა თავი. ჰქონდა რაღაც გოლებში შეცდომები, მაგრამ საბოლოო ჯამში უფრო გადაწონა იმ კარგმა თამაშმა, რომელიც ჩემმა ბიჭებმა მოახერხა. ასე რომ დიდი მადლობა მათ იმისთვის, რომ აი ეს საჭირო სამი ქულა ჩავიდე ჯიბეში. ქართული თამაში იყო, ჩვენი კონკურენტია ჯგუფში ბელგიის ნაკრები საკმაოდ ძლიერი გუნდია. ფიქრობ, მაინც ერთიანობის და ბრძოლის ხარჯზე საკუთარი კედლების გაგვესხმარა, მაგრამ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გულშემ ატკივას. მეტოქე დავჯავნეთ, მომენტების ცოტათი მეტი ქონა და დამსახურებულად გავდივართ. კრივის საერთაშორისო ასოციაციის IBA-ს გადაწყვეტილებით რუს და ბელარუს მოკრივებს ორგანიზაციის ეგიდით გამართულ ტურნირებში გამოსვლის უფლება ექნებათ. შეგახსენებთ, რომ რუსეთის უკრაინას შეჭრის შემდეგ კრივის საერთაშორისო ასოციაციას რუსი და ბელარუსი მოკრივებისთვის მის შეჯიბრებებში გამოსვლა აკრძალული ჰქონდა. ახალი გადაწყვეტილების შემდეგ კი ამ ქვეყნების წარმომადგენლებს საერთაშორისო ტურნირებში გამოსვლა თავიანთი სახელმწიფო დროშით და ჰიმნით შეეძლებათ. ამ გადაწყვეტილებას მალევე გამოეხმაურა უკრაინის კრივის ფედერაციაც, კრივის საერთაშორისო ასოციაცია IBA, რომლის ხელმძღვანელი რუსი კრემლიოვია, აგრძელებს ცივილიზებული სამყაროსთვის სამართლიანი გადაწყვეტილებების მიღებას. უკრაინის კრების ფედერაცია მოუწოდებს IBA-ს წევრ ყველა ეროვნულ ფედერაციას გამოვიდეს რუსი და ბელარუსის სპორტსმენებისა და ოფიციალური პირების წინააღმდეგ, სანქციების გაუქმების წინააღმდეგ და კვლავაც დაუჭიროს მხარი საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პოზიციას რუსეთისა და ბელარუსის ათლეტებთან მიმართებაში, წერია უკრაინის კრების ფედერაციის განცხადებაში. FIFA მორიგის სანაკრებო ფანჯრის შემდეგ რეიტინგი განაახლა, რომელშიც საქართველოს ნაკრები 4 პოზიციით დაწინაურდა. ჩრდილოეთ მაკედონიასთან 2-0-სა და გიბრალტარის ნაკრებთან გამარჯვების შემდეგ ჩვენს ნაკრებს რეიტინგში 10.88 ქულა დაემატა, რის შედეგადაც 82 ადგილიდან 78-მდე გადმოინაცვლა. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ნაკრებს ვილისანიოლის ხელმძღვანელობით 11 მატჩიანი წაუგებელი სერია დაუგროვდა, რაც ნაკრების ისტორიაში საუკეთესო შედეგია. გარდა ამისა, ერთა ლიგის C დივიზიონის მოგებით B დივიზიონში აღზევდა და ევრო 2024-ის პლეი-ოფში თამაშის უფლებაც მოიპოვა, სადაც 2024 წლის მარტში ყაზახეთის ნაკრებს უმასპინძლებს. აქვე გეტყვით, რომ FIFA-ს რეიტინგის ლიდერი ისევ მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი ბრაზილიაა.
Ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციაში რეგულარული სეზონის დაწყებამდე წინასწარ სეზონო მატჩები მიმდინარეობს. გოგაბითაძის ინდიანა პეისერსი კი სტუმრად ნიუ-იორკ ნიქს დაუპირისპირდა და დიდი სხვაობით 114-131 წააგო შეხვედრის ბედი. მეორე პერიოდში გადაწყდა, რომელშიც ნიუ-იორკელებმა 46 ქულით ჩაგდება შეძლეს. გოგაბითაძის სეზონის პირველი მატჩი ნაყოფიერი აღმოჩნდა, მან პარკეტზე 16 წუთი გაატარა და ამ დროის განმავლობაში 5 ქულა, 4 გადაცემა, 2 დაფარება და 8 მოხდა მოაგროვა. Matchis საუკეთესო მოთამაშე კი 24 გულით ნიუ-იორკელთა კალათბურთელი ტოპინი გახდა. გასულ უქმეებზე ასევე მამუკელაშვილის მილუოკი ბაქსმაც ითამაშა არაბთა გაერთიანებულ საამიროებში მეორე საგამოფენო მატჩი. მაიკ ბუდენჰოლცერის გუნდმა ატლანტა ჰოუქსთან 100-118 წააგო. სანდრო პარკეზე 18 წუთი გაატარა და გუნდს 9 ქულა შეხმატა. ინდიანა პეისერსი მომდევნო საგამოფენო მატჩს 13 ოქტომბერს ისევ ნიუ-იორკ ნიქსის წინააღმდეგ გამართავს, თუმცა ამჯერად საკუთარ კედლებში. ხოლო ბაქსი 12 ოქტომბერს ჩიკაგოში ბულს ერთუმრება. Georgi Shermadinis Lenovo Tenerife S19 Liga Endesas Morik Turshi stumrat Baskonias daupirispirda da 85-79 daamatsa. Kartveli tsentri sastarto 5 ulshi iqo da 15 tsutshi 8 kulas 1 moxnas da 1 tsajras mouqara tavi. Makpadenis Murtiam ki mesame turis shekhvedrashi Shin Granadasdan 82-89 tsaago. Sakartvelos nagrebis ukanakhazeli tamashshi satadarugol das kamidan chaerto da 20 tsutshi 16 kula 2 moxnas 3 pasi 2 chajra da 1 dafareba miitvala. Liga Endesa Saturnino Thrills 3-3 მოგებით Tenerife ლიდერობს, ხოლო Murcia 1 მოგებით და 3 მარცხით მე-14 ადგილზეა. Tenerife მომდევნო მატჩს 15 ოქტომბერს საშინაო კედლებში Obradoros-თან გამართავს, Murcia კი 16 ოქტომბერს სტუმრად Valencia-ს დაუპირისპირდება. Thank you.